მოგესალმებით, მე ვარ მარიკო ებრალიძე და ეს არის გადაცემა სიტყვების თამაში. ეს არის შოუ, სადაც ინტელექტი და ქართული ენის ცოდნა ფულით იზომება, რაც ჩვენს გადაცემას კიდევ უფრო დაძაბულს, საინტერესოს და აზარტულს ხდის. გავიცნოთ ჩვენი შოუს მონაწილეები და პირველი მოთამაშე გახლავთ. ზურა სიფრაშვილი 39 წლის ქიზიყიდან. ძალიან კარგი, საინტერესო არის. როგორ მოხდით ჩვენთან გადაცემაში, შოუში? Facebook-ით გამოაგზავნე, თან გუშინ გამოაგზავნე. ძალიან კარგი, ასე და გუშინ დამირეკეს. დაახლოებით მაქსიმუმ 5-6 საათში. ძალიან გამიხარდა. და როგორი ემოციები იყო? დადებითი. ახლა როგორ გრძნობთ თავ სტუდიაში უკვე რა? თავისუფლად. ძალიან კარგი, გისურვებთ წარმატებას. გავიცნოთ თამაშის მეორე მონაწილე, ეს გახლავთ. ქეთი დობაძიშვილი 28 წლის, თბილისიდან, დიასახლისი. და ალბათ გაქვთ დრო რომ გვიყუროთ ხოლმე. აუცილებლად. და როგორც ვთქვი, მთელი ოჯახით გვიყუროთ. ნამდვილად მთელი ოჯახით. დიდი სიამოვნებით. ძალიან მიხარია. სახლიდან ეს ყველაფერი გასაგებია რომ მარტივია და აღნიშნეთ კიდევაც. კი, რა თქმა უნდა, სახლიდან უფრო მარტივია, მაგრამ მაგაც რა ვიცი, რაღაც კარგად ვგრძნობ თავს. არიღელოთ და არნიღელოთ. ძალიან კარგი გისურვებთ წარმატებას. დიდი მადლობა. და გავიცნოთ მესამე მონაწილე. ეს გახლავთ ნათია. გაგოშიძე 22 წლის თბილისიდან, რომელიც გახლავთ Facebook გამარჯვებული. ნათია, ჯერ მითხარი, როგორც ვთქვი, სტუდენტი ხარ? დიახ. და რაზე სწავლობ? ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტზე. შვენიერია. გასაგებია, ნათია, რომ სახლიდან ეს ყველაფერი ძალიან მარტივად ჩანს. აქ როგორი ემოციები გაქვს? ძალიან მაინტერესებს ხოლმე, იმიტომ ეკითხები სულ ყველას. ჩემ კომპიუტერთან ძალიან ადვილია, ეხა ცოტა ცხო გარემოში ვარ, მაგრამ ვცდილობ შევეგუო და არ ვინერვიულო. მე სამივეს გისურვებთ, რომ არ ინერვიულოთ, ასევე წარმატებებს გისურვებთ, სამივე მონაწილე გავიცანით და ახლა დროა დავიწყოთ თამაში და წესების ახსნა. რაც შეეხება პირველ რაუნდს, მე მაგიდაზე გავშლი 700 გერას, რომელიც თქვენთვის იქნება საერთო. ასევე დამატებით გადმოგცემთ ორ ბარათს და თქვენ უნდა მოახერხოთ ამ 700 გერით და ორი დამატებითი ბარათით 40 წამში რაიმე ქართული სიტყვის მოფიქრება, რომელსაც ექნება მნიშვნელობა. არავითარ შემთხვევაში არ ჩაგეთვლებათ ბარბარიზმი, ჟარგონი და საკუთარი სახელი, ამას მიაქციეთ ყურადღება. წესები ახსენით, გასაგებია ყველაფერი და დავიწყოთ თამაში. კი ბატონო. მაშ ასე, პირველი რაუნდი. და პირველი რაუნდის ასობგერებია. T4 ქულა, A1 ქულა, G3 ქულა, E1 ქულა, V4 ქულა, C4 ქულა. ბოლო ასობგერა E1 ქულა. პირველი ეტაპის პირველი მოთამაშე ზურა ხარ თქვენ. თქვენი ორი კუთრული ბარათით. გაქვთ 40 წამი, გისურვებთ წარმატებას და წამზომი ჩაიგდო. დავწერეთ, გავაგზავნოთ. დრო მოიწურა. ბოლო წამებში მოახერხეთ სიტყვის დაწერა. კი. კვაყოფილი ხარ სიტყვის? არა. არ გაყიდოთ ეს ემოციები, არ შეიძლება. კარგი, გავაგზავნოთ თამაში. ამ ეტაპის მეორე მოთამაშე ქეთი ხართ თქვენ. თქვენი ორი კუთრული ბარათი. გაქვთ 40 წამი, გისურვებთ წარმატებას და წამზომი ჩაირთო. მოიწურა. კეთი ძალიან გაერთეთ რაღაც სიტყვების ძიებაში. კარგი, გავაგზავნოთ თამაში და პირველი ეტაპის მესამე მოთამაშე ხართ თქვენ, ნათია. თქვენი ორი კუთრული ბარათი. გაქვთ 40 წამი, გისურვებთ წარმატებას და წამზომი ჩაირთო.
კარგი, პირველი ეტაპი გადავლახეთ, დრო ამოიწურა სიტყვებით დაწერილი და ახლა უნდა შევაფასოთ თქვენი დაწერილი სიტყვები. რაც შეეხება თქვენს სათამაშო საწყის თანხას, ეს არის 100 ლარი. ხოლო ამ ეტაპის მინიმალური თანხა 5 ლარი სამივეს ჩამოგეჭრებათ, ხოლო მაქსიმალური თანხა არის 10 ლარი. ზურა ვიწყებთ თამაშს თქვენგან, როგორ შეაფასებთ სიტყვას? მინიმალური 5 ლარია. კი, მინიმალური. 5 ლარი. კეთი? ვეთიშები. კეთი გამოვეთი, შენათია. მაქსიმალური ზურა? გამოვეთიშე. სადაც გამოვეთიშა თამაშს, თუმცა თქვენ მინიმალური თანხა 5 ლარი მაინც ჩამოგეჭრებათ. და გავიგოთ თუ რამდენ ქულიანი სიტყვა დაწერა ნათიამ. ნათია? მე დავწერე ელდავ წოდებითში 11 ქული. ელდავ 11 ქულიანი, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ ეტაპის გამარჯვებული გახლავთ ნათია. გილოცავთ, თქვენი მოგებული თანხა არის 110 ლარი. ჩვენ ვაგრძელებთ თამაშს და შემდეგი ეტაპი სასოგერებია. ნ 3 ქულა, ო 1 ქულა, რ 2 ქულა, რ 2 ქულა, ტ 4 ქულა. დ 3 ქულა და იმედი ამოვა ხმოვანი. არა, ხ 10 ქულა. ამ შემთხვევაში უნდა გაგიმართლოთ ორ დამატებით ბარათზე. ამ ეტაპის პირველი მოთამაშე ხართ თქვენ, ქეთი. გაქვთ 40 წამი. გისურვებთ წარმატებას და წამზომით ჩაერთო. კეთი, ვაყოფილი ხართ გულის? როგორც ერთი ხმოვანი არა უშვებს. კარგი, გავაგრძელოთ თამაში. ამ ეტაპის მეორე მოთამაშე, ნათია ხართ თქვენ. თქვენი ორი კუთხნილი ბარათი, გაქვთ 40 წამი. გისურვებთ წარმატებას და წამზომით ჩაერთო. და სიტყვას ეს თუ ის და ბოლოს კარგი ეს. აი ესეთი ემოციები გქონდა. რა ხდება? რა ვირთული ასობგერებია კომბინაცია. ნამდვილად დაგეთანხმებით. კარგი, გავაგრძელოთ თამაში, აღარ გავწელოთ. და მეორე ეტაპის მესამე მოთამაშე ხართ თქვენ. გაქვთ 40 წამი, წესები უცვლელია, გისურვებთ წარმატებას და წამზომით ჩაერთო. გავაგზავნოთ. დრო მოიწურა. მეორე ეტაპი გადავლახეთ ნაკლები ნერვიულობით და სიტყვებით დავწერეთ. ამ ეტაპს ვიწყებთ თქვენგან, ამ ეტაპის თამაშს, ქეთი. მინიმალური თანხა არის უკვე 10 ლარი, რომელიც სამივეს ჩამოგეჭრებათ, მაქსიმალური არის 20 ლარი. როგორ შეაფასებთ თქვენს სიტყვას? მინიმალურით. მინიმალური 10 ლარი. ნათია? მინიმალურით. 10 ლარი, ზურა? გავეთიშები. ეთიშებით თამაშს? კი. მაშა, ასე დასახელებული არის მინიმალური თანხა 10 ლარი და დროა გავხსნათ სიტყვები. ქეთი, მითხარით სიტყვა? რტო. რტო, რომელიც არის 7 ქულიანი. 7 ქულიანი? დრო 6 ქულიანი. ნათიამ დაწერა დრო, რომელიც არის 6 ქულიანი და ზურა, რატომ გავეთიშეთ თამაშს? ვფიქრე უფრო მეტ ქულიანები იქნებოდა. ადა 7 ქულიანი იყო ჩემიც. სიტყვა მითხარით? ნიორი. ნიორი, რომელიც არის 7 ქულიანი. მას ამოვიდა ბონუს ბარათი და იასობგერა. კი. და მაინც გამოიჩა თამარს. ძალიან გამიკვირდა. მაშა, ასე მეორე ეტაპის გამარჯვებული გახლავთ ქეთი. თქვენი მოგებული თანხა არის 115 ლარი, გილოცავთ. ჩვენ ვაგრძელებთ თამარს. მაშა, ასე გადამწყვეტი ეტაპი სასობგერებია.
ორი ქულა, ს ორი ქულა, ბონუს პარათი, ვ ოთხი ქულა. ა ერთი ქულა, ბ ორი ქულა და ბოლო ასობგერა რო ორი ქულა გადამწყვეტი ეტაპის პირველი მოთამაშე ნათია ხართ თქვენ. თქვენი ორი კუთრული ბარათი წესები უცვლელია. გაქვთ 40 წამი, გისურვებთ წარმატებას და წამზობი ჩაირთ. მოიწურა. საკმარისად გამოიყენა დრო იმისთვის, რომ გეფიქრა. როგორ ფიქრობ, ეს საუკეთესო ვარიანტია? არა. კარგი, გავაგრძელოთ თამაში. გადაწყვეტი ეტაპის მეორე მოთამაშე ხართ თქვენ. ახლა როგორ გაუმართლებს ამჯერად ზურას? გაქვთ 40 წამი, გისურვებთ წარმატებას. წამზომი ჩაირთო. მოიწურა. საკმარისად გამოიყენეთ დრო, რომ გეფიქრათ. დაგიხმარათ ორი დამატებითი ბარათი? კი. ძალიან კარგი. გავაგრძელოთ თამაში და გადამწყვეტი ეტაპის მესამე მოთამაშე ხართ თქვენ, ქეთი. თქვენი ორი კუთრული ბარათი. გაქვთ 40 წამი, გისურვებთ წარმატებას და წამზომი ჩაირთ. მოიწურა. მესამე ეტაპი გადავლახეთ, ეს არის გადამწყვეტი ეტაპი და სულ მალე გაირკვევა თუ რომელი მოთამაშე გააგრძელებს მეორე რაუნდში თამაშს და სამწუხაროდ რომელი დაგვტოვებს. სიტყვები დაწერილია, თამაშს ვიწყებთ ნათია თქვენგან. მინიმალური თანხა უკვე არის 20 ლარი, რაც სამივეს ჩამოგეჭრებათ, მაქსიმალური არის 30 ლარი. როგორ დაიწყებთ თამაშს? მინიმალურით და 20 ლარი ზურა. მაქსიმალური. 30. ქეთი? იყოს მაქსიმალური. მაქსიმალური თანხა. ნათია? გამოეთიშებიან. ნათია ეთიშება თამარს. მარშალზე დასახელებული არის მაქსიმალური თანხა 30 ლარი და გავიგოთ გადამწყვეტი ეტაპის სიტყვები. ნათია, მითხარით სიტყვა? ბასროვ. 11 ქულა. ბასროვ არის არასწორი ფორმა. სახელობითი არის ბასრი, წოდებითი ბასრო. თუმცა სიტყვა არ ითვლება, მაგრამ თქვენ გამოეთიშეთ თამარს და ძალიან სწორი გადაწყვეტილება მიიღეთ. კარგი, გავაგრძელოთ თამაში. ზურა, მითხარით სიტყვა? ბარი. ბარი, რომელიც არის 5-ქულიანი. 5-ქულიანი, ხოლო ქეთი? 8-ს. 9-ქულიანი. და ეს იმას ნიშნავს, რომ გადამწყვეტი ეტაპის გამარჯვებული და პირველი რაუნდის გამარჯვებული გახლავთ ქეთი. გილოცავთ, თქვენი მოგებული თანხა არის 165 ლარი, ასევე თქვენთან ერთად თამარს აგრძელებს ნათია. ნათია, გილოცავთ. აი მეორე ეტაპი თქვენთვის აღმოჩნდა ძალიან საბედისწერო. რომ გამოეთიშეთ. ძალიან გული დამწყდა, საინტერესო იქნებოდა თქვენთან გაგრძელება თამაშის. მადლობა რომ მობრძანდით და ითამაშეთ ჩვენთან ერთად. როგორი შეგრძნება? შეაფასოთ ჩვენ თამაშს. კარგი თამაში არის, ურჩევრო ვისაც უყვარს აზარტი და ცოტა ინტელექტიც მოსდევს, მომიდეს, ითამაშოს და თავისთავად გამოცადოს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ზურას. მადლობა წარმატებებს უსურვებ ამ ორ მანდილოსანს. ზურას ვემშვიდობებით, ხოლო მეორე რაუნდში ერთმანეთის წინააღმდეგ ითამაშებენ. ქეთი და ნათია. მეორე რაუნდი.
და რაც შეეხება მეორე რაუნდს, მე მეორე რაუნდში უკვე მაგიდაზე გავშლი 900 გერას, რომელიც თქვენთვის იქნება საერთო. და თქვენ უნდა მოახერხოთ უკვე 30 წამში ყველაზე მაღალ ქულიანი სიტყვის მოფიქრება. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ თქვენი ქულების რაოდენობა ერთმანეთს დაემთხვევა, მე გამარჯვებულად გამოვაცხადებ იმას, რომელიც ყველაზე სწრაფად მოახერხებს სიტყვის დაწერას და დაფიქსირებას. გასაგებია? დავიწყოთ თამაში და მეორე რაუნდის ასობგერებია. S 2 ქულა, M 2 ქულა, O 1 ქულა, L 2 ქულა, S 2 ქულა, A 1 ქულა, Š 4 ქულა, B 2 ქულა და O 1 ქულა. გაქვთ 30 წამი. გისურვებთ წარმატებას და წამზომი ჩაირთო. რა მოიწურა. სიტყვებიც იმედია დაწერილია და მოდით გავარკვიოთ თუ რომელმა უფრო მაღალქულიანი სიტყვა დაწერა. ფიქსირებული თანხა არის 30 ლარი, ორივეს გეჭრებათ და ვიწყებთ თამაში თქვენგანათია. მითხარით სიტყვა. ბოშას 10 ქულია. ბოშას 10 ქულიანი და ქეთი. შალს. შალს, რომელიც არის 9 ქულიანი, ამ ეტაპის გამარჯვებული ნათია, გილოცავ ნათია. თქვენი მოგებული თანხა არის 110 ლარი. ხოლო თქვენ 135 ლარი გრჩებათ, ქეთი. და ჩვენ ვაგრძელებთ თამაშს. შემდეგი ეტაპი ასობგერებია. S 2 ქულა, Q 6 ქულა, I 1 ქულა, U 2 ქულა, V 4 ქულა, L 2 ქულა, A 1 ქულა, R 2 ქულა და ბოლო ასობგერა გახლავთ. I 1 ქულა. გაქვთ 30 წამი და წამზომი ჩაერთო. რა მოიწურა. მეორე ეტაპიც გადავლახეთ, სიტყვები დაწერილია და ახლა უნდა გავარკვიოთ თუ რომელმა უფრო მაღალქულიანი სიტყვა დაწერა. ამ ეტაპის ფიქსირებული თანხა გახლავთ 40 ლარი, რომელიც ორივეს გეჭრებათ და მაინტერესებს ნათია თქვენი სიტყვა. საყვირი 17 ქულიანი. საყვირი 17 ქულიანი. და ქეთი რატომ გეცინებათ? საყვირი და იმიტომ რომ წერებოდა ძალიან კარგი სიტყვა სიყვარული. სიყვარული. თქვენ მანამდე დაინახეთ ეს სიტყვა და ვერ აკრიფეთ? კიდათ მითხრათ. არა, არა. რო ეს ავკრიფე, მე დავინახე უკვე, მაგრამ უკვე შემეშინდა რომ ვეღარ მოვასწრებდი წაშლას და თავით. ჯობდა არ წაგეშალათ და ძალიან კარგი თქენით. მაშა ასე, თქვენ დაწერეთ ორივე ერთნაირი სიტყვა, რომელიც არის საყვირი 17 ქულიანი. და ახლა ყურადღება მიაქცევა იმას, თუ რომელმა უფრო სწრაფად მოახერხა სიტყვის დაწერა და დაფიქსირება. მაშა ასე, ქეთიმ მოახერხა სულ რაღაც 15 წამში დაეწერა სიტყვა, ხოლო ნათიამ 9 წამში დაწერა სიტყვა. ასე რომ, ამ ეტაპის გამარჯვებულიც გახლავთ ნათია. ნათია გილოცავ, თქვენი მოგებული თანხა არის 150 ლარი, ქეთ თქვენ 95 ლარი გრჩებათ. და შემდეგი ეტაპი ასობგერებია. ბონუს ბარათი, რომელიც უკვე იცით, V 4 ქულა, E 1 ქულა, A 1 ქულა, N 3 ქულა, Q 6 ქულა, A 1 ქულა. ასევე ბონუს ბარათი გიმართლებთ. და U 2 ქულა. გაქვთ 30 წამი. გისურვებთ წარმატებას და წამზომი ჩაერთო. დრო ამოიწურა. სიტყვები დაიწერა და მალე გაირკვევა თუ რომელმა უფრო მაღალქულიანი სიტყვა დაწერეთ. არის ფიქსირებული თანხა ამ ეტაპის 50 ლარი, რაც ორივეს გეჭრებათ. თამარს ვიწყებთ ნათია თქვენგან. სიტყვა მე დავწერე, ვუყურე 13 ქულია. და გავიგოთ თუ რა სიტყვა დაწერა ქეთი. ყანავ. ყანავ
15 ქულიანი. რაც იმას ნიშნავს, რომ ამ ეტაპის გამარჯვებული არის კეთი. კეთი გილოცავთ თქვენი მოგებული თანხარის 155 ლარი, ხოლო ნათია თქვენ 100 ლარი ხრჩებათ და ვაგრძელებთ თამაშს. შემდეგი ეტაპის ასოგერებია. E1 ქულა, T4 ქულა, A1 ქულა, ბონუს ბარათი, A1 ქულა, E1 ქულა, Sh4 ქულა, A1 ქულა და ბოლო ასოგერა ასევე ბონუს ბარათი. საინტერესო კომბინაციაა მოვიდა, საკმაოდ ბევრი ხმოვანია, ასევე ორი ბონუს ბარათი. გისურვებთ წარმატებას და წამზომი ჩაირთო. მოიწურა. ამ ეტაპის ფიქსირებული თანხა არის 60 ლარი და თამაშს ვიწყებთ ნათია თქვენგან. მითხარით სიტყვა. თარეში 10 ქულა. თარეში 10 ქულა და ქეთი რა ხდება? ანუ უნდა დამეწერათ ქეში და კიდე აი ეს პრობლემა გაუგებრობაში მოვხვდი. არა უშავს. წინ გვაქვს კიდე რამოდენიმე ეტაპი სათამაშო. მაშასე ამ ეტაპის გამარჯვებული არის ნათია, გილოცავთ თქვენი მოგებული თანხა არის 160 ლარი, ხოლო თქვენ ხართ კეთი საშის ზონაში, გაქვთ 85 ლარი. ამ ეტაპსაც თუ ვერ გაართფევთ თავს, მე მომიწევს გამოვაცხოთო გამარჯვებულად ნათია, ასე რომ მეტი ყურადღება. ვაგრძელებთ თამაშს და შემდეგი ეტაპის ასოგერებია. G3 ქულა, ბონუს ბარათი. L2 ქულა, I1 ქულა, T4 ქულა, A1 ქულა, I1 ქულა, T4 ქულა და U2 ქულა. გაქვთ 30 წამი. გისურვებთ წარმატებას და წამზომი ჩაირთო. დრო მოიწურა. ამ ეტაპის ფიქსირებული თანხა არის 70 ლარი. თამაშს ვიწყებთ ნათია თქვენგან. მითხარით სიტყვა? გალიით 12 ქულა. გალიით 12 ქულა და ქეთი. ლიგა. ლიგა სულ რაღაც 7 ქულიანი. ასე რომ, დღევანდელი შოუს სიტყვების თამაშის გამარჯვებული გახლავთ ნათია. ნათია გილოცავთ. თქვენი მოგებული თანხა არის 240 ლარი. და სამწუხაროდ ქეთი. თუმცა არა, მე ძალიან გამიხარდა რომ მოხვედით. ითამაშეთ ჩვენთან ერთად. მაინტერესებს ემოციები. აა ძალიან კარგი ემოცია. ანუ ვურჩევ ყველას მოვიდეს ითამაშოს. დიდი მადლობა თქვენ რომ მობრძანდით, გისურვებთ წარმატებას. ქეთის ვემშვიდობებით. ხოლო ნათია, თქვენი ცით თამაშის პრინციპი არის მესამე რაუნდი, სუპერფინალი. და თუ გაართმევთ სუპერფინალს თავს, 240 ლარის ნაცვლად თქვენ მოიგებთ 1000 ლარს. და წესების შემდეგ ნაირია. მე მაგედაზე გავშლი. წინასწარ მომზადებულ 9 ასობგერას და თქვენ ამ კომბინაციით უნდა მოახერხოთ რაიმე სიტყვის მოფიქრება ამ ასობგერების კომბინაციით. რომელი სიტყვაც იქნება ყველაზე მაღალქულიანი და შესაბამისად ეს მაღალქულიანი სიტყვა თქვენ მოგიტანთ 1000 ლარს. დრო? დრო 20 წამი. ფიქრობდი რომ აქამდე თუ მოვიდოდი ვითამაშებდი ფინალს და მე შემიძლია მოსაფიქრებლად მოგცეთ 20 წამი. არა, ვითამაშებ არ მინდა 20 წამი. მაშასე, ჩვენ ვთამაშობთ სუპერფინალს ნათია გაგოშიძესთან ერთად, რომელიც არის 22 წლის და Facebook ვიქტორინის გამარჯვებული. მესამე რაუნდი. სუპერფინალის ასობგერებია: I, M, S, O, T, I, P, T და ბოლო ასოგერა I. გაქვთ 20 წამი, გისურვებთ წარმატებას და წამზომი ჩაირთო. ნათია, რა სიტყვას ვცდილობდი დაგეწერა? მოვიდა ასობგერა მ. სიმპტომი ვცდილობდი, მაგრამ სიმპტომი ვერ დაიწერებოდა. მ არ არის.
გაინტერესებს რა სიტყვა? Სიტყვა რომელიც მოგიტანდა ყველაზე მაღალ ქულას და შესაბამისად 1000 ლარს, ეს სიტყვა იყო ოპტიმისტი. ოპტიმისტი. ძალიან მარტივი სიტყვა და ძალიან კარგი სიტყვა. ასე რომ წუხვარ რომ ვერ გიშვებ აქედან 1000 ლარი. მე მაინც ვთვლი რომ ხარ შოუს გამარჯვებული. სიტყვების თამაშის, რადგან ითამაშე ძალიან კარგად, იყავი ძალიან ძლიერი მეტოქე და ღირსეული, რადგან ხარ სუპერ ფინალში და ეს იმას ნიშნავს, რომ შენ ხარ გამარჯვებული. მაშ ასე, დღეს ჩვენ ვითამაშეთ სუპერ ფინალი ნათია გაგოშიძესთან ერთად, რომელიც არის Facebook გამარჯვებული, თუმცა მან სუპერ ფინალი ვერ მოიგო. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ნათია. ხოლო მე ორ შაბათამდე გემშვიდობებით ერთმანეთს შევხვდებით პირველი არხის ეთერში, რვის ნახევარზე და ერთად ვითამაშებთ სიტყვების თამაშს. დროებით.